საღამოშვიდო მისაგმადლოთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვაჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყებ. ბოლო დღეების განმავლობაში მეცხრე არხი საინფორმაციო საშუალებების განსაკუთრებული დაინტერესების მიზეზად იქცა. ვრცელდება ინფორმაცია ჩვენს ტელეკომპანიაში არსებულ დაძაბულობაზე, თანამშრომლებს შორის არსებულ დაპირისპირებაზე, ჩემი ჰალსტოხის სტილზეც კი. ვისაც არ ეზარება, ყველა გაერთო. ჩვენ ყველაზე მეტად. თუმცა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გამოიკვეთა ერთი ძალიან საინტერესო ტენდენცია. იმ ათეულობით ადამიანს შორის, ვინც მე და ჩემ კოლეგებს დაგვირეკა, მოგწერა ან კიდევ რაიმე ხერხი შეეცადა გადაემოწმებინა გავრცელებული ინფორმაცია, არ აღმოჩნდნენ სწორედ ის ადამიანები, ვისაც გავრცელებული ხმების ავტორობა ეკუთვნით. არცერთი ჟურნალისტი არ შეეცადა უშუალოდ მოხმედ პირებთან დაეზუსტებინა მათ მიერ საინფორმაციო არხებით გადაცემული ცნობების ჭეშმარიტება. ჩაეწერა ჩვენი კომენტარი. შესაბამისად აღმოჩნდა, რომ მეცხრე არხზე მომუშავე ადამიანები ყოველგვარი სურვილის გარეშე რაღაც ვირტუალური რომანის გმირები აღმოჩნდით, რომელიც გაგრძელებებით ქვეყნდება სხვადასხვა ინტერნეტ გამოცემების ვებგვერდებზე. ძალიან საინტერესო ნაწარმოებია. ცოტა ბრუტალური ძალადობის მრავალრიცხოვანი სცენებით, ატირებული ქალებით, ახეული ყურებით და მსგავსი ლიტერატურისთვის დამახასიათებელი სხვა დეტალებით. ისე კარგად იკითხება. უბრალოდ ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ ეს ბელეტრისტიკა, ფიქციაა და რეალობასთან კავშირი არ აქვს. რეალობაში კი ბევრად უფრო საინტერესო ამბები ხდება. უკვე 20 დღეა საქართველოში ეგრეთ წოდებული კარდაკარი მიმდინარეობს, რომლის მიზანი ოქტომბრის არჩევნების წინ ამორჩეველთა ზუსტი სიის შედგენაა. მატრიცის მორიგ რუბრიკაში ამორჩეველთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის წევრი, საარჩევნო პოლიტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი კახი კახიშვილი. ისე როგორი სათაური გაქვთ კახი? ცეცლის ამოვიკითხე. კარგი, მოდი, იყო საუბარი იმაზე, რომ დაახლოებით ამ პერიოდისთვის, ანუ მაისის პირველ დეკადაში უკვე პირველი შედეგები იქნებოდა ცნობილი. გვაქვს თუ არა პირველი შედეგები და როგორია შედეგები? პირველ რიგში მოგესალმებით. პირველად ვარ სტუდიაში და მინდა გისურვო წარმატება საქმიანობაში. რაც შეეხება შედეგებს, ეხლა შედის და მუშაობდება კომპიუტერულად ის მონაცემები, რა მონაცემებიც მოიტანეს რეგისტრატორებმა კარდაკარ პროგრამის შესაბამისად, ჯერჯერობით ზუსტი სურათი არ არის, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის პროცესი. დაახლოებით რა ნაწილი არის ქვეყნის აღწერილი ამ დროისთვის? სულ ორი თვე არის რამდენადაც მოხსნეს გამოყოფილი 20 დღე. დიახ, ჯერჯერობით შეყვანილია 80000 ანკეტა, ეს ნიშნავს რომ 80000 მონაცემია შესული. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შედეგზე ჯერჯერობით საუბარი არ შემიძლია, იმიტომ რომ არ იქნება დღეს ჩემი მხრიდან სწორი შედეგის შეფასება. თუ გამოიკვეთა რაღაც ძირითადი პრობლემების არსი, რასაც თქვა რეგისტრატორები აწყდებიან, რაღაც თქვა ამ პროცესში ხარ? რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემაა და ამ პრობლემებს ველოდით კიდევაც, იმიტომ რომ წლების მანძილზე ჩვენ ყოველთვის ერთი პრობლემა ქონდა, ეს არის საარჩევნო სიის სიზუსტე. ზუსტადაც ამ საფუძველზე შეიქმნა ეს კომისია, რომლის შემადგენლობაში შედის როგორც პოლიტიკური სპექტრი, ისე არასამთავრობო სპექტრი პარიტეტულ საწყისებზე. და ამიტომაც ზუსტადაც ჩავთვალე, რომ ამ კომისიაში საჭირო იყო ჩემი წევრობა მხოლოდ ერთი მიზეზით. როდესაც სახელმწიფო ორგანოებს, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ვუგზავნიდით მოთხოვნა საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით, თუმდაც პატიმრების რაოდენობასთან დაკავშირებით, თუმდაც იმ პატიმრების რაოდენობასთან დაკავშირებით, რომლებიც გასამართლებლად მჟავდებულები არიან, ნაკლებად მძიმე დანაშაულზე და ანუ ახალი ცვლილებებით ხმის მიცემის საშუალებაც ექნებათ, უბრალოდ არ გვაძლევდნენ ასეთი ტიპის ინფორმაციას. და ამიტომაც საინტერესო იყო უბრალოდ ამ ინფორმაციის მოპოვება. მაგრამ არის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ახლავს ამ პროცესს. პირველ რიგში ეს არის შიდა მიგრაციის პრობლემა, ეს არის საზღვარგარეთ გასული ამორჩევლების რეალური მონაცემების მოპოვება და ეს არის მიწერილი ამორჩევლების ფაქტი. დავიწყოთ შიდა მიგრაციით. წავიკითხე, თუ ხსნები სამართლიანი არჩევნების მონაცემებია, რომ დაახლოებით 60%-ამდე ცხოვრობს თავის ადგილას, ანუ სადაც არის რეგისტრირებული, მაგრამ დანარჩენი 40%-ის ამბავი, ნუ მეტნაკლებად გუნდოვანია. პირდაპირ შემიძლია თქვა, სხვა მაგალითები რომ მოიყვანო, მაგალითად მე. Ну, ეს ვისი პასუხისგებლობა? ეს პირველ რიგში თქვენი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ამაზე ჯარიმა და გათვალისწინებული. ეხლა მოდით აქვე პირდაპირ განმარტოთ, რომ ადრე როგორი დატვირთვაც ჰქონდა ჩაწერას, დღეს ესეთი დატვირთვა არ აქვს, ამიტომ ჩაწერას ქონებრივ მდგომარეობასთან არანაირი კავშირი აღარ აქვს და უბრალოდ ელემენტარულია, რომ ადამიანი სადაც ხორობს, იქ უნდა იყოს ჩაწერილი და ჩვენი ვალდებულებაა ეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტია რეალურად, როდესაც ადამიანი სულ სხვა მისამართზეა ჩაწერილი და წლების
განმავლობაში სულ სხვა მისამართზე ცხოვრობს. ამ შემთხვევაში არ არის. ამ შემთხვევაში ახლა ის რაც სახელმწიფოსგან საჭიროა ის იყო კონტროლი, ხო და ამავდროულად რაღაც სანქციების არსებობა იმასთან დაკავშირებით რომ მე თქვენ და ჩვენი ახლობლები რომელიც არ ცხოვრობთ იმ მისამართზე სადაც ჩაწერილები ვართ, უბრალოდ 5 წუთი დაუთმოთ და მივიდეთ. ეს პირველ რიგში საარჩევნო სია არის ჩვენი პრობლემა და არა სახელმწიფოს პრობლემა. ჩვენ უნდა გამოვიდეთ. არა, მე იგივე მდგომარეობა მაქვს ოჯახში, ჩემი მშობლებიც ჩაწერილები არიან იქ, სადაც არ ცხოვრობენ რეალურად უკვე 10 წელი. და ეს ნამდვილად პრობლემაა და უბრალოდ ერთია რომ ყოველდღე ვფიქრობთ რომ აი ხვალეზე გადავწყვიტავთ ამ პრობლემას, მაგრამ რეალურად ეს რჩება და საბოლოოდ ამიტომაც არის რაღაც კოეფიციენტით ესია ამ კუთხით დაულაგებელი, მაგრამ არის კიდე მეორე პრობლემა, ეს არის საზღვარგარეთ გასული ამომრჩეველი, რომელიც გაჭირვების გამო და ნუ სხვადასხვა მიზეზების გამო უბრალოდ არალეგალურად იმყოფება საზღვარგარეთ. ეხლა ჩვენი კანონმდებლობა იცნობს ისეთ სტატუსს, როდესაც ადამიანი არის ლეგალურად საზღვარგარეთ, ისა დადგება საკონსულო აღრიცხვაზე და ასე თუ ისე სახელმწიფო ორგანოებმა იციან მისი ადგილმდებარეობის შესახებ, მაგრამ აქ სამწუხაროდ ხდება რა, ვინაიდან ძალიან მძიმე სოციალური მდგომარეობაა საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ ადდღიანი ვიზის საშუალებით გადაკვეთავს საზღვარს ევროპის კავშირში და შემდგომში უბრალოდ რჩება იქ არალეგალურად და როდესაც ეს რეგისტრატორები გადიან მისამართზე, თვითონ ოჯახის წევრები მალავენ ამ ინფორმაციას, ვინაიდან განცდა აქვთ იმისი, რომ ამ ინფორმაციის გამჟღავნების შემთხვევაში, რომ მისი ოჯახის წევრი იმყოფება საზღვარგარეთ, დაიწყება შემდგომში პროცედურა მისი დეპორტაციის შესახებ, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს, ვერავინ ვერ განახორციელებს ამას. ამიტომ უბრალოდ თქვენი ეთერით ვისარგებლებ და მოუწოდებ ჩვენ მოქალაქეებს, რომ იქნებ უთხრან, უბრალოდ საზღვარგარეთ იმყოფება. არ დაუკონკრეტონ ქვეყანა, არ დაუკონკრეტონ როდის წავიდა რა, უბრალოდ განცხადებით მიმართონ, რომ იმყოფება საზღვარგარეთ. იმისთვის რომ უბრალოდ საარჩევნო სიაში ამ მოქალაქის გვარის გასრულ გაიწეროს რომ იმყოფება საზღვარგარეთ, ასეთი სტატუსი მიენიჭოს, ვინაიდან ასეთი კატეგორიის ამომრჩეველი, როდესაც მივა კენჭრისხრის უბანში, უბანზე უბრალოდ აუცილებლად დამკვირებელი დააკვირდება ახლა როდის ჩამოვიდა და აქვს თუ არა რეალურად რამე ახლო იმასთან დაკავშირებით რომ ნამდვილად საზღვარგარეთ იმყოფებოდა და ხომ არ არის რაღაცა მანიპულაციების თვის დაუშვათ მიწერილი ეს ადამიანი კონკრეტულ სიტუაციაში. და ყველაზე დიდი პრობლემა უკაცრავად ეს არის მიწერილი ამორჩევლები. ახლა ვიცით რომ ძალიან ბევრია ასეთი კატეგორიის მოქალაქე რომელიც მესაკუთრის თანხმობის გარეშე მიწერილია კონკრეტულ მისამართზე. ერთია რომ მესაკუთრე შემდგომში მიდის, განცხადებით მიმართავს რეს და უნება რომ კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ამაზე მინდა თქვა, ვის შეუძლია ასეთი რამის გაკეთება? ვის შეუძლია სახელმწიფო შეუძლია ვის შეუძლია? მე და თქვენ მამას რომ ვერ მოახერხებთ, ეს ფაქტია, ხო? ახლა ის კი არა, ჩემი ოჯახის წევრები ვერ ჩამიწერეს, ანუ мама ჩემი ვერ მივა, არ მივა და თანხმობას არ განაცხადებს, მაგრამ ნუ ხდება ესეთი რაღაცები და ძალიან ხშირია ესეთი ფაქტები, მაგრამ აქ მეორე პრობლემაა, მე მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ერთია, როდესაც მიწერილია თანხმობის გარეშე ამორჩეველი, მეორეა, როდესაც მესაკუთრე მიდის რეესში და აცხადებს, რომ მას თანხმობა არ მიუცია ამ მიწერასთან დაკავშირებით და გთხოვთ ამოწეროთ ასეთი კატეგორიის ადამიანი, საჯარო რეესტრი იღებს გადაწყვეტილებას ამ კონკრეტულად პიროვნების, მიწერილი პიროვნების ამოწერის შესახებ, მაგრამ ეს ადამიანი ჰაერში რჩება. და ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი 60000 ადამიანია დღეს, 60000 ადამიანია ასეთი, რომელიც იყო მიწერილი და ამოწერეს და შემდგომში არსად არ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ საარჩევნო სიაში ვერსად ვერ მოხდება და ყველაზე ცუდი, რომ ფაქტობრივად იქნება კონსტიტუციის დარღვევა პასიური საარჩევნო უფლებით ისარგებლოს ასეთმა კატეგორიის ადამიანებმა. მაგას გეკითხებით, იქნება არც არსებობენ ეს ადამიანები რეალურად? არა, არსებობენ, უბრალოდ არსებობენ, ნამდვილად არსებობენ. მაგრამ სამწუხაროდ პრობლემა რჩება და სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ რეესტრმა ისიც კი არიცოდა რომ ამ გადაწყვეტილებით ადამიანს ხმის უფლებას არტმევს. აბა რა ვქნათო ახლა საწავიყვანოთ არა აქვთო მისამართი. ნუ თუ ყველაფერი ვირტუალური გვაქვს, ბარემ ერთი ვირტუალური ქუჩაც მოიფიქრონ და ჩაწერონ ასეთი კატეგორიის ადამიანები რომ იმათაც გონდეთ იმის განცდა რომ სადღაც ჩაწერილები არიან ახლა. იმიტომ რომ ერთია კიდევ ერთხელ ვიძახი რომ არავის არ სიამოვნებს მისი თანხმობის გარეშე რომ ვინმე მიწერილია და არც უნდა იყოს ესეთი ფაქტი და მეორეა კიდე რომ რო ამოწერენ ის ადამიანი ჰაერში არ იყოს და უბრალოდ სიაში მაინც უნდა იყოს საარჩევნო სიაში იმისთვის რომ ისარგებლოს იმ აქტიური საარჩევნო უფლებით რომელიც გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით. მინდა კითხოთ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. ბოლო ცვლილება.
რა გავლენა შეიძლება იქონიოს მან ამორჩეველთა სიაზე, ამორჩეველთა რაოდენობის დათვლაზე? მოდით ცოტა ღმათ მიუდგები ამ საკითხს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე ფიქრობ, რომ ამ სახის ცვლილებით შესაძლებელია საერთოდ პრობლემა ჰქონდეს სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ რაღაც პოლიტიკური ფუფალიზმის გამო ჩვენ მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც არ არსებობს უბრალოდ დედამიწის ზურგზე. ესეთი სახელმწიფო არ არსებობს, სადაც უცხო ქვეყნის მოქალაქე შეიძლება პასიურ და აქტიურ საარჩევნო უფლებას. კი ბატონო, მაგრამ აქ მეორე საკითხია, რომ თავიდანვე, როდესაც პასიურ საარჩევნო უფლებაზე იყო საუბარი, ჩვენი კონსტიტუცია ითვალისწინებს ნებისმიერი კონსტიტუციაში ცვლილებების ინიცირების შემდეგ მოხდეს სახალხო განხილვა. ეხლა სულ სხვა საკითხი გაიტანეს სახალხო განხილვაზე, ერთი თვე სულ სხვა საკითხს იხილავდნენ ისიც ფორმალურ სახალხო განხილვაზე, იმიტომ რომ ფაქტობრივად არავის არ ჰქონდა საშუალება, მეც სურვილი მქონდა დავსწრებოდი, მაგრამ ვერ დავესწარი ამ სახალხო განხილვას. და ის საკითხი რო განიხილეს, რომ ასეთი ტიპის მოქალაქეებს ეძლევათ პასიური საარჩევნო უფლება, ანუ უფლება ამ რომ კენჭი იყაროს თანამდებობაზე, პოლიტიკურ თანამდებობაზე, შემდგომში პარლამენტში განხილვის დასრულების შემდეგ სულ სხვა დოკუმენტი შემოიტანეს, სადაც უკვე პასიურის და აქტიურის საარჩევნო უფლებაც მიენიჭა ასეთი კატეგორიის. ანუ იყვნენ არჩეული და არჩეული. იმათე რომ გითხრათ, მე თავიდანვე, როდესაც ამ საკითხის ინიცირება მოხდა, არ ვიჯერებ ხოლმე პოლიტიკაში მაინც და მაინც დედა ტერეზობას, რომ მესამე პარტია ფიქრობს პირველი და მეორე პარტიის შერიგებაზე ან რაღაც სიკეთის გაკეთებაზე, იმიტომ რომ თურმე რაღაც ძალიან ნერვიულობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ამიტომ ვარაუდობდი, რომ ალბათ ამ ცვლილებით იქნება ზუსტად ამ აქტიური საარჩევნო უფლების მოპოვება მიზნად. და საბოლოოდ გამართლა კიდევაც, ახლა მე აქვე მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ ის ვერ დაგვიდგენია საქართველოში რეალურად საარჩევნო სია და ვერ დაგვიზუსტებია. და ახლა წარმოიდგინეთ, რა სირთულესთან გვექნება საქმე, როდესაც დავიწყებთ გადამოწმებას. ეს კომისია კი არ ადგენს სიას, ეს კომისია აზუსტებს სიას, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს კომისია იღებს მონაცემებს სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებიდან, რის შემდეგ ხდება დაზუსტება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ერთ დღესაც შეიძლება რეესტმა გამოგვიგზავნოს ასეთი კატეგორიის მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია ამ კომისიაში და თქვას, რომ აგერ გადაამოწმენ და დააზუსტეთ. როგორ გინდა ახლა დააზუსტო? აქედან გერმანიის მოქალაქე კახიშვილი, ნამდვილად კახიშვილია, ნამდვილად დაიბადა საქართველოში, ნამდვილად აკმაყოფილებს იმ ცენს, ამის გაკეთება უბრალოდ შეუძლებელია, მით უმეტეს იმ წირე დროში, რა დროც დარჩენილი არჩევნებამდე. და მეორე საკითხიც კიდე, ახლა როდესაც გინდა გადაამოწმო, უნდა მიწერო ვიღაცას, ხო? ახლა საზღვარგარეთ პირდაპირი მიწერა ერთი სახელმწიფო სტრუქტურიდან მეორე სახელმწიფო სტრუქტურაში არ ხდება. ასეთი გზავნილები იგზავნება საგარეო საქმეთა სამინისტროს მეშვეობით სპეციალური ნოტით, რასაც დრო ჭირდება. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელი გახდება იმის დადგენა რეალურად, აკმაყოფილებს თუ არა ეს ადამიანი იმ კრიტერიუმებს, რის საფუძველზეც დაუშვათ ენიჭება აქტიური საარჩევნო უფლება, რაც თავისთავად პრობლემაა. და მეტის, ამ კომისიამ საარჩევნო სია უნდა დაზუსტოს 1 აგვისტომდე, რის შემდეგაც უნდა გადასცეს ასეთი ეს დაზუსტებული სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. მაგრამ მეორეა კიდე, რომ ამის შემდეგაც შესაძლებელია დაუშვათ ვიღაც ადამიანმა, რომელიც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქე, განაცხადოს, რომ მინდა ვისარგებლო აქტიური საარჩევნო უფლებით. და უკვე ამ კომისიასაც არავინ აღარ დაეკითხება და ის აღმოჩნდება ეს ადამიანი საარჩევნო სიაში. საბოლოო ჯამში რა პრობლემა? საბოლოო ჯამში მე ვარაუდობ, რომ შეიძლება ასეთი კატეგორიის ადამიანები უბრალოდ 10000-ამდე ავიდნეს და ეს შექმნის, რა თქმა უნდა, რაღაც იმის საფუძველს, რომ манипуლირება მოხდეს ამ ხმებით. რაც თავისთავად დიდი პრობლემა იქნება არჩევნების თვალსაზრისით და შემდგომში ლეგიტიმაციის თვალსაზრისით. ამიტომ ვფიქრობ, რომ უბრალოდ ასეთი სახის ცვლილება არ უნდა ყოფილიყო მიღებული. ახლა მე მესმოდა ძალიან ხშირად იმ სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრიდან ის, რომ ნუ ახლა ერთი ჩვენი პრეზიდენტი არ აძლევს მოქალაქეობას და ამიტომ ჩვენ მოვიფიქრეთ აი სქემა, რომ რამენერად პოლიტიკურად განიმუხტოს მდგომარეობა, ხო? და ამასთან დაკავშირებით იძახდნენ ხელს არ აწერს სამართლებრივ აქტს ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე ნატურალიზაციის გზით. ახლა საკონსტიტუციო ცვლილებებს პარლამენტი რო დაამტკიცებს, მასაც ხელის მოწერა ჭირდება პრეზიდენტის. და თუ პრეზიდენტი კალამს აიღებს და გადაწყვიტავს რომელიმე დოკუმენტს ხელი მოაწეროს, რა მნიშვნელობა აქვს ახლა რომელ დოკუმენტს მოაწერს? ეს იქნება მისი აქტი სამართლებრივი მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე თუ საკონსტიტუციო ცვლილებებზე მოაწერს ხელს? მე ვფიქრობ, რომ თუ მაინც და მაინც ხელის მოწერა ეზარებოდა, ასეც უნდა მოაწეროს და ისეც უნდა მოაწეროს. თუ მაინც და მაინც ივანიშვილის სასარგებლოთ არ უნდა და ხელის მოწერა, ასე რაც თუ იძახიან, რომ ივანიშვილის მხოლოდ ივანიშვილის სასარგებლოდ კეთდება, მაშინ ხელს რაღაზი აწერს ამას, მოაწეროს იმ სამართლებრივ აქტს და განიმუხტება მთლიანად ეს სიტუაცია და არც სალაპარაკო ამდენი არ გვექნება ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს. ერთი კითხვა მოკიდე, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე არჩევნებს აღარ უკავშირდება, მაგრამ ისევ საკონსტიტუციო ცვლილებაზეა და კონკრეტულად ლაზიკასთან დაკავშირებულ საკონსტიტუციო ცვლილებაზეა.
Practically, it's not a good thing. It's not a good thing. Susta Tasset category is a good thing. It's not a good thing. Adamian, Romelitz, Armod, Orietas Sametitlis Shemdek, or to Prostoriata Tormetitlis, a parliamentary Chenobi Shemdek, Rodes Tusau of Timazerum, Kokanashi, Washington, Democratias, Eklamanis the Mains, Arpicroprum, Ozde Titlit, the Complectable Parliament is Eurebi, Mains the Mains, Mirebin. He said Gadat Quetilebas, Romelit, Schorebul so Lotte, Gamwat Geba, Emitor, Peri Gadat Quetileba Guina, Hia, Chen, Sakanum de Lorganoshim, Agram Shemgoshim, as Horebashi Arumsha, Rotimitor, Virtual Lurat, Mjil. Лазика за мене чак и лазика стандартно. Лазика тоа е сети гласакутребули статуси с минијче базе. Чуен го аукс специјалури. Таа успели економикури зони би, таа успели индустријули зони би. Да, а се шем дека нуари срагат се зони би. Оно изгарко ул. Ну друго не откако тоа е схваб и робепши акција усим конкретно територија. Рамде на таа утсиле бели хоро е лазика шем тховаши тоа. Конституцијис дони земје, вот е сети. А ше изле бодаро, се сака се тезе би. Комарис пак тоа приват моди тука и да пир пијари. Мерт ме ици се злази каро, диса шендеба, на шендеба се ето тоа ра шендеба. Мука шендеба, јуста си сахли да не на тоа сути. Пирвели шендеба. Меси матери ги тхат скуска информација, макром ара перица ра шендебула. Екерти им трактори да газда, дери жероби тум колод ние да ги ста имис синџе би ал ајрес, тум колод лази каш. А каде го ом динаре хла, моди и да пир тука тром. Не би смири, гадат скуте леба, онде и посара пијари стуи, сара мет сак мис рагатца. Ասետի տիպիս զոնը հաս մոգցույմ ստումդած տավիսուպալի էկոնոմիկորի զոնը ես ունդավիցոտետ, վին ունդա մովիտ ես ամ զոնաշի եխլ էրդի էր ռոմ ռոգործի ձխիան միզանի ունդա ակմախոպիլ էպտես հաղաց ուպրոստոր դախարջուլի տանխեբի ունդա ակմախոպիլ էպտես հաղաց միզանս, ասետ չեմ տխոշի մեր ուբրալուտ վերխետավորում դաճա ուբելուլ ադգիլաս աշենելուլ կալակշի, մայինց դա մենց եխլա պետրը պիրվել Ձիմ է սոցիալուրի պիրով է բիս պոնձ է, սա ոբարի իսետ պրոյեկտ էպ զեր, ոմելից արիս վիրտուալուրի, դավ պիկրովտրում, թու ամխելա տանխեբիակ, սախեմցի պոսրում, ճավոպշի, կաղալակի աշենոս, մայինց մաշին ռոտեսացիս Իգձնոս տավի նամդյուլատ գիրսեղուլատ ամկոյխնիս շույլատ։ Կարգի կախի ձալիան դիդի մալլուբա։ Դիրի մալլուբա։ Իդեղարդկալ զարմատելա միտարդիսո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 րդիսorՍակարդոլը թավիսի կալակեմիս ուզվելիսի իստորի իտամգովս, դսրուլի է ծամանտլիանը, սոպլիոշի արձիս է բևրի է կալակի ռոմլիս արսեբուբա ատասցլեղուլը բիտագերիցխեմա։ Մերադ ուարիսադահա սակմ է ուախլիս իստորիաշի, պրակտիկուլա Тумса ака археологијури го треба да стореме но миг сада сме овој соплијом издасроле би шемдек металургијули ти да не ја гимарта звели да сахлеби ми прехристијану ханашиски арсебуме. Вакло измо овој чиј битаре беше со злоак ардиналура чејцвалос. Лазика згулисмо. Ахали тана медрове калаки шави згуспиречи. Тауи ставот калак пшени влобат суди сакме арари. Тумса лазика укуј гахта критики со објекти. Економикури да сабу те бизарар се бубис паралелурат ертерт кој лазим ки ја усакит хат екологијури катастрофи за риски сахил деба. Ам тема за матри саши сакартолос цуа ентам озробис тана тавиш домаре. Ниме чколбаце. Халдонин, сагам шидо бисе, мало бам обзане бисту. Изда пирвели кит хвам.
ცოტა უცნაურად გაიჟღერებს ალბათ, მაგრამ თქვენს ინტერვიუს კითხულობდი და იქ ესეთი რამ ეწერა, რომ თუ კი მოხდება იმ ჭაობების დაშრობა, სადაც ლაზიკას მშენებლობა ნაორაუდები, შესაძლოა სულმალე ქუთაისი გახდეს საპორტო ქალაქი და შავი ზღვა ქუთაისამდე მოვიდეს. თეორიულად აბსოლუტურად რეალია. არა, მეტაფორული არ იყო, რეალობაა, რეალურად, იმიტომ ძალიან მოგვიახლოვდა. Ну, სამეგრელო სტილიანად წაიღებს შავი ზღვა. დიახ, პირველ რიგში მე მოგესალმებით სტუდიაში, მოგესალმებით, იმიტომ პირველად თავარ მართლა განახლებულ სტუდიაში და მივესალმები ყველა ტელემაყურებელს. არის თუ არა ეს რეალობა, ნამდვილად შესაძლებელია აბსოლუტურად სერიოზულად, იმიტომ რომ კოლხეთის ჭაობების ეკოსისტემა არის პირდაპირ დაკავშირებული ზღვასთან და კოლხეთის ჭაობების სისტემა იმით გამოირჩევა, რომ ის არის პირველ რიგში უფრო დაბალ დონეზე, ნულოვანი დონეზე ქვემოთ, ვიდრე ზღვა. შესაბამისად, რაც არ გადმოდის, იმიტომ რომ არსებობს ესე ეგრეთ წოდებული ძონების სისტემა, რომელიც იცავს, ესე ვთქვათ, ნაპირს და ჯერჯერობით არ გადმოდის. მაგრამ ახლა ვნახოთ ფოთი, იმიტომ რომ ფოთში აშენებული ქალაქი, რომელიც გაშენდა მე-19 საუკუნის ბოლოს, ხო, დაახლოებით, ჩვენ ნახევარზე მეტი ქალაქი, ნუ ერთი მესამე და ყოველ შემთხვევაში უკვე წყალქვეშა გვაქვს, იმიტომ რომ დაიწყო დაშრობის სისტემა, დაშრობა ჭაობების 50-იან წლებში. ეს იყო ხრუშოვის გეგმა, ძალიან ცნობილი, დავიწყეთ გაშენება, სიმინდის და ჩაის პლანტაციები, ევკალიპტების ჩამოტანა და დაშრობა ჭაობების. შედეგი, როგორც ჩანს, ერთ-ერთი მიზეზი ფოთის, ასე ვთქვათ, ინტენსიური ჩაძირვისა, იმიტომ რომ მარტო ფოთი ხარ შეიძლება ჩაიძიროს თუ რაღაცა ტექტონიკური პროცესი მიმდინარეობს. არის ეს ერთ-ერთი მიზეზი, არის ნამდვილად ეს. თუმცა, ну, ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი. ჰოლანდია იცავს თავის სანაპიროს ხელოვნური ძუნებით. ჩვენ გვაქვს ბუნებრივი ძუნები, ანუ თუ დავიწყებთ იქ მშენებლობას და ინტენსიურ ქალაქგაშენებას, შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჩვენ შემოგვივიდეს ესე ვთქვათ სხვა და ქუთაისი გახდეს საპორტო ქალაქი, რატომაც არა. Ну, შეიძლება თარიღ ღირს, ხო, მეორე დედაქალაქი თან საპორტო ქუთაისი. ხო, ну თუ ისეთი გეგმა არსებობდა, ძალიან დიდი პერსპექტივა და დაუბრუნდებით, ესე ვთქვათ, კოლხიდას, დაუბრუნდებით ლეგენდებს, დაუბრუნდებით იმას აიეტის სამეფოს, დაუბრუნდებით ფაზის, რატომაც არა. ძალიან საინტერესო იქნება. ქალტონიო, საერთოდ ჭაობები, როგორ უნდა თქვა, არ ვიცი, ადამიანებში რაღაც ბუნებრივ ნეგატიურ დამოკიდებულებას იწვევს. ნეგატიურ დამოკიდებულებას. ჭაობი რაღაც ნეგატიურია, ხო, მაგრამ რაღაც საშინელი იძირები, იმაშვი, მაგრამ სინამდვილეში ეკოლოგების თვალსაზრისით, როგორც მე მიხვდი, აბსოლუტურად არ არის ეს. აბსოლუტურად საპირისპიროა, იმიტომ რომ ჭაობის ეკოსისტემა, რომელიც არსებობს კოლხეთის დაბლობზე, ეს არის ზუსტად ის უნიკალური სისტემა, რომელიც იცავს ზღვას, რომელიც აძლევს საშუალებას, თუმდაც თევზი დაიჭიროს შავი ზღვის სანაპიროზე, იმიტომ რომ თვითონ შავი ზღვა ძალიან ექსტრემალურ მდგომარეობაში არსებობს და თუ მივაქცევთ ყურადღებას თუმდაც ეკონომიკურ დაინტერესებას, ნახოთ, რატო შემოდის თურქული გემები ჩვენთან, რატო შემოდის უკრაინული გემები ჩვენთან, თევზი სარეწაოდ, იმიტომ რომ თევზი არის აქა, იმიტომ რომ არსებობს ბიომასა და ეს არის ზუსტად იმიტომ რომ ფილტრის როლს ასრულებს ეს ჭაობის სისტემა, რომელიც ჯერჯერობით არის შემოჭრილი. ანუ თქვენ გინდა თქვათ, რომ ის თევზი, რომელსაც თქვა ჩვენ ზღვაში მიჭერთ, ეს რეალურად შემოდის ჭაობიდან? იმიტომ არა, ჭაობიდან არ შემოდის, უბრალოდ ჭაობი ქმნის იმ სისტემას, რომ ზღვა შედარებით სუფთა არის ჩვენ სანაპიროზე, ვიდრე სხვაგან და ის არ ქრება, იმიტომ რომ ფილტრი არის, სუნთქავს ზღვა ამ ჭაობების სისტემის შედეგად რა და ძალიან საინტერესო არის ეს, იმიტომ რომ თვითონ კოლხეთის ჭაობის სტრუქტურა არის ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ ეს მოდის პირველი გამყინვარების შედეგად, ჩვენ გვაქვს ისეთი ესე ვთქვათ ბიო მრავალფეროვნება შენარჩუნებული კოლხეთის ჭაობზე, რაც მხოლოდ ტუნდრაში და გაჩვენ თუ შეიძლება რომ ნახო და ამასობაში ეს არის დაცული კოლხეთის ჭაობში, იმიტომ რომ ნუ აი მართლა შემორჩა პირველი გამყინვარების შედეგად აი ესეთი რაღაცები, უნიკალური ბიომრავალფეროვნება, რომელიც არსებობს ჯერ კიდე, რომელიც არ გავაკრეთ 50-იან წლებში, იმიტომ რომ ნაწილი ჭაობების იყო დაშრა, მეორადი დაჭაობება დაგვეწყო და ბევრი ტერიტორია ფაქტიურად დაიკარგა, ანუ აღარც სასოფლო სამეურნეო თვარგო და აღარც აძოვრა და არც იმათ და პრაქტიკულად არის სერიოზული პრობლემა. მეორე პრობლემა, რომელიც სამას უკავშირდება, ისე უკავშირდება ეთნოკულტურულ მემკვიდრეობას, რომელიც გაგვაჩნია კოლხეთის ჭაობებზე, იმიტომ რომ იცით რომ იქ იყო გავცელებული ესე იგი 5 საუკუნე მიმდინარეობდა მეჯოგეობის პრობლემა, რეალურად იქ არსებობს მეჯოგეობი, არსებობს ტრადიციები, არსებობს გარკვეული მის, რომელიც არის თავისთავად ძალიან უნიკალური სისტემა და რომელსაც მაგალითად დისკავერიზე უყურებთ ახლა და ძალიან გსიამოვნებს რომ ვიღაცას რაღაცა შემორჩა, ესეთი სისტემები გვაქვს და გაგვაჩნია
გამოჩნია ასე ვთქვათ კოლხეთის ჯაობებს. მე რომ პირველად მოხდი ჭური, ასე სიმართლე რომ გითხრათ. ისეთი შეგრძნება მქონდა რომ მე ვარ ამაზონის ნაპირებზე, ხო მინიატურაში. იმდენად უცნაური და იმდენად ლამაზი ასე ვთქვათ სისტემაა ეს. თუმცა მე სადღაც წავიკითხე გარემოს დაცვის მინისტრის კომენტარი. ცოტა უხეშად ჟღერდა, მაგრამ ვეცდები რომ ეს პერეფრაზი გავაკეთო. ვინმე მამიხსნას როგორ უნდა ვიშოვოთ ფული ჭაობებიდან და მე მათ დავიცავი. დაახლოებით ესეთი შინაარსი იყო ახლა ზუსტად. ანუ ლაზიკასთან შედარებას აკეთებდა წინა ეკონომიკური თვალსაზრისით და თქვათ აი ჩვენ გარემოს დაცვის მინისტრმა ჩათვალა რომ ლაზიკა ბევრად უფრო გამართლებული პროექტი იქნება ეკონომიკურად ვიდრე ჩაუბე. ნება მე მოცეთ ამაზე არ მოგცეთ კომენტარი, იმიტომ რომ ვცდილობ ავარიდო, იმიტომ რომ დიდი ყოფილიონი მინისტრი. კარგი ბატონო, თუმცა კარგი, ისევ ჩაუბებს დაუბრუნდეთ. ჩაუბებზე მშენებლობა თუ შეიძლება, ანუ დავიდავნებოთ დაშრობას. არ ვაშრობთ. ჩაუბზე ვაშენებთ ხალხს. Ну, ха, ტექნიკურად ყველაფერი შეიძლება 21-ე საუკუნეა ბოლოს და ბოლოს, ეს არ არის დასაწყისი, სადაც პეტრე პირველმა აშენა ჭაობზე ქალაქი, მართალია იქ ცოტა სხვა პირობები იყო და აქ ცოტა სხვა პირობებია და დღესაც კი პეტროგრადს აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები ამ სისტემებთან დაკავშირებით, ფაქტიურად ქალაქი წყალზე დგას. რეალურად ყველაფერი შეიძლება ტექნიკურად მაგრამ რამდენად მიზანშეწონილია საერთოდ ზოგადად ამის გაკეთება, იმიტომ რომ მე მაგალითად გეტყოდით რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის პრიბალტიკაში, მათ შორის სკანდინავიის ქვეყნებში ცდილობენ აღადგინონ ჭაობების სისტემა. და მე ვიცი ლუიზიანაში განსაკუთრებით სერიოზული პრობლემაა და იხარჯება ძალიან დიდი თანხა, ძალიან დიდი ინვესტიცია იმისთვის რომ ჭაობების სისტემა აღადგინოთ, იმიტომ რომ ამ დაშრობამ გამოიწვია ისეთი უკუ რეაქციები და უკუ ქმედება ეკოსისტემამ რომ ფაქტობრივად ადამიანი ვეღარ დასახლდა იქა, საერთოდ ვეღარ იცხოვრა. დღეს ეს შეიძლება დაგვემართოს იგივე აი ამ გარკვეულ პროექტთან დაკავშირებით ამ პროექტთან. რა შეიძლება მოხდეს? მოდი თავიდანვე თუ მოსოს ღომივა ქუთაისამდე. დავიწყოთ იქიდან რომ ჩაიძერება. დავიწყოთ იქიდან რომ დაჭერდება ძალიან დიდი კავდაბანდება იმისთვის რომ გავაჩეროთ წყალი. ანუ დამბების მშენებლობა ვერ ვიპოვით იქა, იმიტომ რომ იცოდეთ რომ ეს არის ზუსტად ის ანაკლია ჭურის ადგილი არის ძალიან სერიოზული კანიონი. ძალიან დიდი ასე ვთქვათ სიღმეები გვაქვს იქა. ანაკლია თვითონ ითვლებოდა საბჭოთა პერიოდში რომ არის უნიკალური ტერიტორია დიდი პორტის გაშენებისთვის, მაგრამ არ გაშენდა, იმიტომ რომ შემონახული იყო ასე ვთქვათ დაცულ ლანდშაფტში. მეორე მომენტია რომ აქ არის ის რომ თავის დროზე 52 წელს სტალინის ბრძანებით დაიხრიტა დიდი კრეისერი 54 თუ არ მეშლება გემი იყო ჩაძირული ხობის წყალში და მე რამდენიც ვიცი წყალქვეშა გემების კი ჩარჩა ხობის წყალში იმიტომ რომ ნუ არ უნდა შემოსულიყო ასე ვთქვათ ფაშისტული გერმანიის გემები არ უნდა შემოავსეს ამოავსეს ეგრეთ წოდებულად ვიცი რომ რაღაც 6 თუ 7 გემი მოიყვანეს ყულევის ტერმინალის მშენებლობის დროს, მაგრამ ბოლომდე ვერ მოერიეს, იმიტომ რომ იმდენად ღმარი კანიონი და იმდენად რთულია იქ ეკოსისტემა. თავისთავად რო ვიფიქროთ, რომ ჩვენ გვინდა რაღაცა საკურორტო ზონა ავაშენოთ და რეკრეაციული ზონა და თუნდა დრაივინგისთვის, ანუ წყალქვეშა ტურიზმისთვის, განვითარებისთვის არ გამოდგება, იმიტომ რომ ამდენს მე მეუნებიან ძალიან გამჭვირვალობა წყლის არის ძალიან ღრუეა და ფაქტიურად არ ვარგა ამისთვის. ასე რომ ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შევინარჩუნოთ ისე როგორც არის. გამოვიყენოთ იმ დანიშნულებით, რა დანიშნულებად ჩვენი წინაპარი ამას იყენებდა, ანუ საძოვრებად გამოვიყენოთ. და ამას უფრო მეტი პროდუქტიულობა მოაგდეს საბოლოო ჯამში, უფრო მეტად შეიძლება განვითარდეს ტურიზმი აქა, ვიდრე ახლა როგორც ჩვენ ვაპირებთ. და არ ვიცი საერთოდ როგორ უნდა განხორციელდეს და რა კაბდაბანდება უნდა ჩაიდოს და რა შედეგი იქნება თუ მოსახლემ ვერ იცხოვრა იქა თუ ადამიანმა ვერ შეძლო იქ ცხოვრება, იმიტომ რომ ტენიანობა აშკარად ძალიან მაღალია ისედაც და ძალიან პრობლემატური იქნება, რომ არაფერი არ ვთქვათ, რომ ზღვანამდვილად შემოგვივა ტერიტორია. ხალდონო, ამ ჭაობებს იცავს საერთაშორისო კონვენციები, რომელიც რამს არის კონვენცია, რომლის წევრი ჩვენ ვართ? ჩვენ ვართ. რა ეს კონვენციას ხელს მოაწერ, მე ეს დაარღვევ, მე ეს ხელს რასაც ვინაიდა. პროცესი არ არის, იმიტომ რომ იგივე ყულევის ტერმინალის მშენებლობის დროს რამს არის კონვენცია მოგთხოვა კომპენსაცია და პარლამენტს ჰქონდა მიღებული დადგენილება, რომ უნდა იყოს მოძიებული საკომპენსაციო ნაწილი. მე ვიცი რომ საკომპენსაციო ნაწილი ბოლომდე არ იყო მოძიებული, უფრო სწორად მოძიებული იყო, რა არისო ტერიტორიაზე ლაპარაკი, ადეკვატური ტერიტორია შევიდეს. რამსარში, იმიტომ რომ ეს არის ჭაპტენიანი ტერიტორიების
კონვენცია დაცვის გადამფრენი ფრინველებთან მიმართებაში და ნუ რა ნუ იფიქრებს რომ ჩვენ ესე შეგვიძლია მარტივად გადავაგდოთ რამსარის კონვენციის მოთხოვნები ან გაუკეთოთ დენონსაცია. იმიტომ რომ რამსარის კონვენცია არ ითხოვს საწევროს ქვეყნიდან, ანუ მხარედან. რამსარის კონვენცია საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს უქმნის ისეთ სახელმწიფოებს, როგორიც არის ჰოლანდია, ინგლისი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მკაცრი მოთხოვნები აქვს ამ კონვენციას და ძალიან მკაცრი სანქციები აქვს ძალიან ბევრ შემთხვევაში. მე ვიცი ერთადერთი, აი მე ვიტყვი მარტივი მაგალითს თავის დროზე, როცა ერთ-ერთი კომპანია ნავთობმომპოვებელი შემოდიოდა ჩვენთან, ვიცი რომ როგორც კი ჩვენ მათ უხსენეთ, რომ ეს თქვენ შეიძლება შეხვიდეთ რამსარის ტერიტორიაზე ძებნაძიებს მის ხოლმე დაციებას აკეთებდნენ. მე მახსოვს მათი, ასე ვთქვათ, გენერალური მენეჯერის და ასე იგი მის სახე, როგორ შეეცვალა, ანუ რასთან ამაკ საქმე ვიცი და მოდი ჯობია, ასე ვთქვათ, ძალიან მთხილად ვიყო. იმიტომ რომ ეს საკმაოდ ლავრი არის და ნუ ეს დამოკიდებულია ჩვენი ეს უბრალო გადაწყვეტილება რატომ მიუერთით არისო. საკითხი იდგა ესე, ან გაეროს წევრობა, ან შესაბამისად საერთაშორისო სამართალთან მიმართებაში, როგორ იქნებოდა საქართველოს დამოკიდებულება. არ ეხუმრებიან გარემოს დაცვის კონვენციას. მინდა ახლა ეს საკითხი რასნაირად უფრო გავშალოთ. ჩვენ საუბრობთ თქვა საქართველოსთვის მოსალოდნელ შედეგებზე, მაგრამ თქვენ ახსენეთ გადამფრენი ფრინველები და ევროპის. ცნობილია რომ მართლაც კოლხეთის დაბლობი ამ თვალსაზრისით არის უნიკალური ადგილი, ხო, birdwatching-ისთვის არის რაღაც წარმოუდგენელი. არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ესე იწერება ინტერნეტში. მე არა ვარ ამის სპეციალისტი. ესე არის, ნამდვილად ესე არის და რა ცვლილებები შეიძლება ამან გამოიწვიოს, აი გლობალურ დონეზე თუ შეიძლება ესე იყოს. კარგი, საქართველოში ქუთაისი გახდა პორტი გასაგებია, მაგრამ კიდე რა შეიძლება უკვე გლობალურად. ანუ მიგრაცია, ფრინველების მიგრაცია, რომელსაც სწავლობს ძალიან ბევრი ორგანიზაცია საერთაშორისო ხელსულელები, ხო არ არიან ყველანი ერთად, ყველა განვითარებული ქვეყანა რო სწავლობს აი ამ მიგრაციას ფრინველების და ცდილობენ რომ დაიცვან სამიგრაციო გზა. ერთ-ერთი სამიგრაციო გზა გადის ზუსტად კოლხეთის ჭაობებზე. იმისთვის რომ ეს ფრინველები არ გაქრეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული კატასტროფა. ეს გზა თუ დაიკეტა მიგრაციას არ იცვლის ფრინველი. არა. ძალიან ძნელად იცვლის. ვერ იპოვის რაიმე ალტერნატივა. საერთოდ შეიძლება გაქრეს სახეობა. ანუ ჩვენ შეიძლება საერთოდ დავკარგოთ სახეობა. მარტივ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად საბჭოთა პერიოდში იყო ასე ვთქვათ ხანჩალის ტბა არსებობს ესეთი, რომელიც ასევე იჯდა სამიგრაციო გზაზე. ხანჩალის ტბა თავის დროზე დიდი გეგმებით დააშრეს, 9-13, 13 დატოვეს და 40 სახეობა იყო გადამფრენი ფრინველების, უბრალოდ მახსოვს ციფრი და იმით ვამბობ. და შემცირდა ეს რაოდენობა და დაახლოებით 10 თუ 12 სახეობა დაგვრჩა, ასე ვთქვათ, რომელიც ახლა მოდის, მაგრამ უბრალოდ გაქრა. მეტი არაფერი. თითქოს არაფერი, შეიძლება კაცობრიობა მიფიქროს რა მოხდა მერე, რომ რაღაცა სახეობა გაქრა. ბიობრალო ფორმის თვალსაზრისით მერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის ძალიან სერიოზულ კავშირში და შეიძლება სერიოზული პრობლემები შეექმნას. ხო, ნუ ახლა ბუნების ბალანსის დარღვა. სადაც ბევრი სახეობები ქრება დედამიწაზე. და შესაბამისად ყველა ცდილობს რომ დაიცვას ეს სახეობები, იქნება ამიტომ რეზერვატები, ხდება ასეთი კონსერვაციული ეროვნული პარკების შექმნა, რომ დაცული იყოს, რომ ადამიანმა რაც შეიძლება ნაკლები ზემოქმედება მოახდინოს ეს ტერიტორიებზე. ხო, გეორები ჭაობს ამ ჭაობებს, აქვს ორი დანიშნულება, ერთი რომ გადამფრენი ფრინველების ტრასაზე დგას და არის სერიოზული პრობლემა, მეორე პროცენტ 3. მეორე რომ ისინი ფაქტობრივად ფილტრავენ შავ ზღვას და თუ შავი ზღვა დღესდღეობის სუნთქავს და არ გადაიქცა რაღაცა სერიოზულ პრობლემად საქართველოს სანაპიროსთვის, არის ზუსტად კოლხეთის ჭაობები, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ სხვა ტერიტორიებზე, სადაც კი არსებობს შავი ზღვის სანაპიროზე, თითქმის ყველგან ან მომსპარი, ან სახეცვლილი, ან დეგრადირებული, ყველაზე მეტად შენარჩუნებული აღმოჩნდა კოლხეთის ჭაობები. ეს ერთი, ანუ ჩვენ ამ კუთხიდან შავი ზღვის დაცვის კუთხიდან ეს უნდა გავაკეთოთ და მესამე ჩვენი უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჭაობები იცავენ ჩვენ სანაპიროს და გვაძლევენ საშუალებას, რომ უფრო მეტი ტერიტორია გქონდეს ამ შეფერ. მხოლოდ ერთი კითხვა დამშე კიდე. ის ასე თქვენ საუბრობთ ძალიან საინტერესოა და თქვენ სპეციალისტი ხართ და მე არა მოკუფლება რომ ჩეჩვი შევიპარო, შევიტანო იმაში რასაც თქვენ ამბობთ. თუ თქვენმა კოლეგებმა თქო სხვადასხვა გარემოდაცვის ორგანიზაციებმა თუ ჩამოაყალიბეთ ეს ყველაფერი თქო რაღაც დოკუმენტის სახით, არ ვიცი, და თუ გადაუგზავნეთ თქო თავრობას
تو آریکی دارم رامی ریاکسیان آن ریا رامی ریاکسیان. کاتیا ولی رازه اون دچار واقعی بود تند چون کنترل کنترلیزاسی ساکت است اون تامو ضرایب ما پیشیال ورات کیت خا اقتصادی سامینیستروس کیت خا سمتور با سطوح ابسط رو بید خرید را پروژتی ایم تو رم ممتصد کاری مزه مکمل دبیش پسیب ممتصد را رازه گم مکمل دبایک نبرو اکسپرت بیداج نده کنکرتو پروژتی ایسال پرو. چون گویا پس خود راست پروژتی آره، میرو خدای تو راحت ویرتوالوری پروژتی آروم مزه تویی میشه لپیم تو راکن دایکو تکنیکوری پارامتر میدهی کسی ایسا. کنم باشه نمیخوام. آرکیتکتوری فرم بیاره. آره، اس آراری پروژت. آراری پروژت. ام تو شیلو برا دونه زایک نبا زم کمته با. ام سانپیروستم امت باش دالیان زوگادیک نبا قبول توی سانم آریک نبا کنکرتوری تکنیکوری پروژتی. آنی آریک نبا کنکرتوری تومدات مخازولی تریتوریای زوستات ساد. چه جوری دست کردم آرایش؟ چه قولشم تو خوشی ورمو بپوید. مرا آرایش می‌وره مومنتی رو. چه نکوه گوا کل خاطر سرانولی پارکی. رومل تاری شسولی نو ارتباطی زلیان سریوزولی میخواد وای کرد. تا چون می‌بینه تامزه داپینان سبتو نو تا شیک نه کل خاطر سرانولی پارکی شیک نه زمستانی می‌توره است کردم سری تریتوریا شیک نه خلوتی می‌توره است سیستم اون دای قابلی کدات سولی دا شیک نه خلوت دام خلوتی می‌توم روم اس اون دا شیعوانرچون بیا دادم چیستیس؟ دا امیس خیلی آبها، از مرتی واد، شد لبلی. سالی دیدی من لب، کاو تو اینو چه بوده؟ سعی تو استان تامز رو بیستان تامز دوماری کوچون نیست دوماری. کالا که بذار ساوباری من ترسیدم شم دیگر نزدیک از گاز لب، آرکیتکتور اورباینیستی لادو واردو ساین درگل میشند. تپیلیسی ساسورلوت ارتری آرس ساسورلی کالا کیام سوپلیوشی. سرتاشوری سازمانی ECA International اسکولای بیست میخوادید؟ اوت خاص کالک شوری سکرتولوس داده کالک ما از اوت خموزد متخرم دیاد گلی دایگاو. سرای تینگوسی شدگانی ساز گای تولیست نبوده ایگو از دیدی تادی پاکتوره بیروم لبیس کالکس ماسخور بلبیستیس کمپورتول گاره مداخسیس. ما چوریش جانداسو سوسیالوری دایگولوژیوری گاره مترانسپورتی کامونیکاسیه بی. تفیلیسیز داد سکرتولوس کالکه بیست پریبلم مبزی آرکیتکتور اوربانیستی لادوواردو ساینس. سلام شد و بیست باتون داد و دیدم که بابزنه بیست بیست سانم تفیلیز زگاد اولت بلازی که از چهام چه کالا توی دینو شدند کالا توی دینو بزنن رو آرش سبوس پروژتی رو ملیس کاری موزه زمکم دی باس دای دایی توی سام شد خوش میاد اینکه ما آرکیتکتور رولی پروژتی ما این سرسب است اینکه ما تکنیکی نخواهد روبری اینکه باز کالا رازی آبی سالب ارثیس خوبی تیت خوست هم آمویت سر که بدن اینم سکوت گاشالا، اکولوژیوری، سرکوت پارامتریام ایدهایی است. راست مطلعاتم سرکوتی است. اینان دلشی. تونسا آرسته با سخاگریم و به بیت. مگه سنت باد اوربانیستیکی تئوریاشی گامبوکوت کالک ترمکنیل پاکتورپس. لازکیش انتخوشی از تلاش نتیلیاراریس چون تیس اوربانیسته بیست تیس. داشته ایله بازوگاه داده تیت. مارتی وادر اتفاقا اون آرسته بود از راه از میزدی ریزگامون چه اینکه نکردم. کالک ترکوب فاکتوره بود. داشتی رام. ساکرتولس ایستوریاشیس، او اخلاق ایستوریاشیس چون که وندا تو میگویی تو که نخسنه تروستاوی. تروستاوی. به داوود ماته بدهید مادنیولس. پس لیت آروکریم کالک ترکوب فاکتوری قایس سطح کات. سرمویه با. پولیمتال بیست داو کرست آرموی با. پس لیت آوتسیل بس ختیدا ایکه ایام آرموی بیز بازازه کالکیس سطح کات گچناس. سوپلیو پрактиکا ما تیزیس، سطح داخلی کالاکه بیس فیلسوفیا، روملیت سپوزینه با تیری تا داده اقتصادیکوری فاکتوره بس، مگرام خاندا خانت می‌ندا پلیکوری فاکتوره بیس سره و آماشی، داره مرتو کالاکه بیارم دیدا کالاکه بی، نو و پدربورگی نخسنه بیگو، کالاکی برزیلیا توگ نباف، تیسی کو به اوریم سوپلیو میشم دک برزیلی سرولی آخالی پوزیسیس مو پوی بیسام سوپلیو سطح کات اسپارزه. تونداس ایندویتیس پنجا بیشتاتیس دیده کالاکی چندی گارخی لکوربیزیس میر دا پروژت بولی تونداس آفسرالیز دیده کالاکی کامبرا تا ویز روزه خالی کالاکی آسیودت سلیستی دا پروژت بولی استانه دا اسه شم دیک اصرم تویتس ستکات ایدیا من ایده مایی ستکات سپلیوم اوربانیستیکاشی نواتورولی آرادیس مگرام می‌و پر سوالم هم از خوب سر و آمشب خواهشی کاتیل بیت می‌تیا نو ماتماتیکوری نیتروی لپارگوت کاتیل بیت می‌تیا اوتسنو بی ویدری گانتوله با اسرم آم تماش چاقرمه با من اندیلوت کامیچر دبا کارگی ماشین داو تبلیز داو برند ارترتی آره کمپورتولی کالاکی می‌آورسه نو آسات خود دم اتخم می‌تیادیلزه ات خسیده رات و رایت رو سام باست خنی از این ات میسایت ات
საკმაოდ უნდობლობით უყურებ ნებისმიერ რეიტინგებს. ბატონო, პოლიტიკური იქნება თუ ურბანისტული და ასე შემდეგ. მე არ გგონი რომ თბილისია დისკომფორტული ქალაქი. ამაზე მეტყველებს თუნდაც ჩვენი დედაქალაქის სოციალური განზომილება. ნებისმიერ უცხოელი ძალიან კომფორტულად ზნობს თავს თუ შეეხება სოციალურ გარემოს. ქალაქი არ არის ხოლმე და ხოლმე ადგილობრივები ნაკლებად კომფორტულად გრძნობენ უცხოელები უკეთესად. შესაძლებელია, მაგრამ იცით ესეც დამოკიდებულია, თქვათ, ვინ ეკითხება, რა პარამეტრები შედის ამაში და ასე შემდეგ. მე მაგალითად ხედავ გარკვეულ პროგრესსაც ქალაქის ცხოვრებაში უთუოდ. არის ხარვეზები, რაზედაც ნუ ვცდილობ ჩემი პოზიციებიდან ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას ვაგზნობინო, შევახსენო. ასე რომ მე არ მგონი რომ ეს ადგილი იყოს დამსახურებული თბილისის მიერ. კარგი, ურბანისტიკა როგორც ეს უფრო მეცნიერებაა თუ ხელოვნებაა, თუ ეს გადაკვეთაზეა, თუ აი როგორ ესეთ კომპლექსური მიდგომა ამ შემთხვევაში ცხადია ურბანისტიკა და რაც მთავარია, ბოლო დროს უფრო ძალუმად შემოდის სოციალური განზომილება. ანუ urban management-ი თუ გნებავთ, ასე ვთქვათ, მოსახლეობის თანამონაწილეობა, ეგრეთ წოდებული თანამონაწილეობითი დაგეგმვა. ასე შემდეგ, ანუ წმინდა ტექნოკრატიული ხედვიდან ნელ-ნელა გადავდივართ, ანუ პროფესორებს უნდა გადავიდეთ აი ესეთი ჰუმანიტარულ, ჰუმანისტურ მიდგომაზე. ნუ ეს საკმაოდ სირთულეებთან არის დაკავშირებული და არა მარტო ხელისუფლების მხრიდან აი ამ პოზიციების უგულებელ ყოფაზეა დამოკიდებული, თვით ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობაც ქალაქური კულტურის პირდაპირ თქვა დაბალი დონე პრეტენზია მაქვს მე ჩემს თბილისელებთან ამ თვალსაზრისით, არა ნაკლებ დამაკოლებელია ვიდრე ხარვეზები ქალაქის მართვისა. ბატონო, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ახლა ამას ვერავინ ვერ უარყოფს, ვერც ხელისუფლების მომხრე და ვერც ოპონენტი, რაღაც რეკონსტრუქცია, მშენებლობა და ასე შემდეგ. ორივე აზრი არსებობს და ორივე აზრს აქვს კიდევაც ალბათ არსებობის უფლება. ნუ მე უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ეს განახლებული მშენებლობები, მაგალითად ბათუმს ავიღებ, ახლა ყველაზე ესეთი მოდური ქალაქი ბათუმია ამ თვალსაზრისით. რამეს მატებს ამ ქალაქებს თუ რამეს აკლებს? მე ორივე მოსაზრება მომისმენი, ერთის მხრივ თაუერი 40 სართული, 60 სართული, 35 სართულზე ეშმაკის ბორბალით, ну რაღაც საინტერესოა მართლაც. ალბათ, ჯერ არ არის აშენებული, მაგრამ ну ისე კარგად ჟღერს. მეორე სტუ ეხა ყველა სახსოვს ბათუმი, ეს ორ სართულია, ეს სამ სართულიანი კამერული თეთრი, ძალიან ლამაზი ქალაქი და იმას თაღს თავისი ხიბლი ქონდა. თავისთავად ქალაქები ვითარდება და ვერცერთი ქალაქი ვერ დარჩება ისეთად, როგორიც იყო თქვა 200 წლის წინ. რაღაცა იღაშენდება, რაღაცა დაინგრევა, რაღაცა შეიცვლება, მაგრამ აი ესეთი რადიკალური ცვლილებები ესე უცებ და ესე სწრაფად. ისეთ რა შეასახმე? ჩვენ ყველას გვახსოვს ვიტრუვიუსის დროინდელი ტრიადა არქიტექტურის და მათ შორის ქალაქშენებლობის შეფასებისა. ეს არის ფუნქციური მომენტი, ეს არის მდგრადობა, საიმედოობა თუ გნებავ და ეს არის ესთეტიკური მხარე. ისე ასე ვთქვათ, ვითარდება урბანისტიკაში ასე ვთქვათ დიდითადი მსოფლიო გლობალური ტენდენციები, რომ ემატება კიდევ მეოთხე განზომილება ქალაქის ბრენდინგი, ასე ვიტყოდი. საქმე ის გახლავთ, რომ დღეს მსოფლიოში იმდენად ქვეყნები აღარ შედის კონკურენციაში, როგორც ქალაქები, ვინაიდან გახსნილია საზღვრები, ასე ვთქვათ, ფინანსების, ადამიანების და ასე ვთქვათ, იდეების, ასე ვთქვათ, მოძრაობა თავისუფალია და ამდენად ქალაქების დონეზე გამზაფრებულია ასე ვთქვათ, კონკურენცია თქო. კონკურენტუნარიანობა არის უკვე ქალაქის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი პარამეტრი და თუ გნებავთ სასურველი მიზანიც კი. ამ თვალსაზრისით ბევრი რამე რაც კეთდება, ასე ვთქვათ, დღეს საქართველოს ქალაქებში ემსახურება ქალაქების ბრენდინგს. მაგალითად ბათუმი. ბათუმის ბრენდი თუ გნებავთ, იგივე თბილისის ბრენდინგი ძალიან საკამათოა, ის ახალი ხიდი, საქვეითო ხიდი მოგასწენებათ, რომელიც რიფასთან შედის. შვიდობის ხიდი. დიახ, ნუ ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა ხედვა არსებობს, მაგრამ ერთი რამე უეჭველია. ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ახალი ამბავი სიუჟეტი თუ ნიუსი, რომელიც გადის საქართველოსთან, უბრალესობა უბრალოდ არის ამ ხიდის ფონზე. ასე რომ ამ თვალსაზრისით ხიდი თავის როლს თამაშობს. ესთეტიკაზე აქვს საუბარი. მე მგონი მარტო ხიდზე არ არის, ალბათ უფრო პრეზიდენტის სასახლის შესაძლებელია. ეს ერთად კომპლექსში აღებული. შეიძლება, შეიძლება. ესეც არ არის გამორიცხული, რომ ანუ პოზიციონირება ჩვენი ქვეყნის როგორც ახალი, ვთქვათ, ну демократиის მშენებელი ქვეყნის იმიჯი ბევრ დიდწილად დამოკიდებულია არქიტექტურულ სემანტიკურ ნიშნებზე.
აი ასეთ ნიშნებად შერჩეულია სწორედ ეს აქცენტები არქიტექტურული, რადგან ჩვენ რამდენად სწორედ არის შერჩეული, სწორედ ამაზეა საკითხი. აი უეცრად გაჩნდა მოდა შემინულ შენობებზე და უეცრად ყველა ეს მაღალი შენობა რაც იყო თბილისში, ნუ სამწუხაროდ ჩვენ არა გვაქვს ახლა ესეთი სათამბჯენები 100 სართულიანი და ნუ 22-25 სართული უცებ ერთ დღეს ყველა სარკეში სარკე ჩაიცვა შეიძლება იყოს. ბატონო, ცოტა დაგვიანებული ყველაფერი ბიზნესი. დაგვიანებული ექოა ეს ინტერნაციონალური სტილის არქიტექტურისა, რომელიც უკვე ითვლის ათწლეულებს, შეიძლება ასე ითქვას, ნუ ჩვენამდე ამ ტალღამ ახლა მოაღწია. ამასაც სემანტიკა უდევს საფუძვლად, ანუ გამჭვირვალობა, ტრანსპარენტულობა და ასე შემდეგ. ასეთი სულები ქალაქჩენებლობაში, არქიტექტურაში, ამის პრაქტიკა არსებობს ოფლევში. რამდენად სწორია, რომ აი კეთდება აქცენტი, თუნდაც ბრენდინგზე თუ ვისაუბრებთ. თქო თბილისის შემთხვევაში, დემო ბათუმის შემთხვევაში, თუ თბილისის შემთხვევაში ახალი ხიდი არის, თქო ბრენდის. ჩემის აზრით, თქო იდენტიფიკატორი, თქო ბათუმის შემთხვევაში არის პიაცა. ხო, ან შერატონის. ან შერატონის შენობა, ან ხო, ნებოთ მეორე სასტუმროს. არაქი ხალხს გასვლენ შო. იქნებ უფრო სწორი იქნებოდა, რომ ზუსტად ბრენდინგისთვის გამოგვიყენებინა რაღაც უფრო ნაციონალური, მოდით ესე ვთქვათ, უფრო ადგილობრივი, იმიტომ რომ ამ ხიდს პრინციპში ნაციონალობა არ აქვს. ესეთია, რა ხიდია, შუშის ხიდია, შეიძლება იდგას თბილისშიც, შეიძლება იდგას ვარშავაში და შეიძლება არსადაც არ იდგას. კოსმოპოლიტურ სტერილურია. ხო, კი ბატონო. კი ბატონო. რამდენად სწორი არის ეს ბრენდინგი? ბათუმის შემთხვევაში ძალიან გაგვიჭირდებოდა. მოგეხსენებათ, ბათუმი აიგო ერთბაშად, შეიძლება ასე ითქვას. რუსული, აი რუსულ ევროპული ქალაქშენებლობისას თქო ყაიდაზე და ამაყობდა იმ დროინდელი რუსეთის, ნუ ხელისუფლება, რომ ეს არის შავი ზღვისპირეთის ნიცა. ნიცა. ასეთი შედარება, მეტაფორული შედარებაც იყო. ამდენა იქ ამდენად იქ რაღაცა ეროვნული მომენტების წარმოჩენა საკმაოდ გაგვიჭირდება ბათუმში. თბილისში ალბათ ეს მეტად იყო შესაძლებელი, მაგრამ იმასაც გაუსვათ ხაზი, რომ თბილისი ინტერნაციონალური ქალაქი იყო ყოველთვის. მოგასვენებათ. ხო, შემო ნაციონალური სიტყვა ნაციონალური შემო ამ შემთხვევაში არასწორად იყო. რეგიონული ვთქვათ ალბათ. რა რეგიონული? შეიძლება რეგიონული. თბილისური, მოდი ესე. თბილისური, ვინაიდან ახლა მე მგონი იმ დასკრამდე მივდივართ ყველანი, რომ არსებობს თბილისური სუბკულტურა, უთუოდ, რომელიც პრინციპულად განსხვავდება ქართული კულტურისგან, არის მისი ნაწილი, მაგრამ ძალიან სპეციფიკურ, ასე ვთქვათ, სუბკულტურაა. ალბათ რაღაცის შეჭევა შეიძლებოდა, მაგრამ იმას უფრო მეტი ახსნა, განმარტება და გატანა დაჭირდებოდა, ვიდრე ასეთ თვალშისაცემ, ვთქვათ, მაგალითს. კარგი, კიდე ერთი ასეთი საკითხი მაქვს. იგივე პლეხანოვთან, ანუ აღმოჩენებლის გამზირთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი განსხვავებული მოსაზრება არსებობს. სიმართლე გითხრათ, მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლო-მახლო არის, ასე ვთქვათ, გაზდილი და არაერთხელ ფეხი დამბილია ჯამილი აღმოჩენებელზე, მართლა ძალიან ბევრი ახალი შენობა და ანუ ახალი როგორმე, რა. ეხლა შევამჩნია, რომ ისინი არსებობდნენ და მართლა რაღაცები ეხლა გამოჩნდა. მეორე მხრივ, უცებ გაქრა ყველა ხე აღმოჩენებლის გამზირზე ერთ დღეში და დგას ნუ რაღაცა ტოტებია. ალბათ როდესმე გაიზრდება ხეებად, მაგრამ ესეც ხო რაღაც урბანისტიკის ნაწილია, კი ბატონო, შენობები შენობებად, მაგრამ იცა ადამიანური ცხოვრების პირობები, ქვაფენილი. წარმოიდგინე, რომ ალბათ ფანჯარას ვერ გააღებ აღმოჩენებლზე თუ ცხოვრობ, იმიტომ რომ ნუ მოძრაობა მანქანების ქვაფენილზე ხმაური მუდმივად. რამდენად ითვალისწინებს ჩვენი ხელისუფლება ესთეტიკის იქით მდგომ საკითხებს, მოდი ესე ვთქვათ. ესთეტიკურად ლამაზია აღმოჩენებელი, ვერაფერს ვერ იტყვი. ქვაფენილთა დაკავშირების შეგახსენებთ, რომ ასეთი მცდელობა იყო პერუსკაეს ახლედიანის ქუჩაზე და შემდეგ მოსახლეობის მოთხოვნით ისევ აიყარა ეს, თქვათ, ქვაფენილი და აიგო ასფალტი. მოძრაობა დამშვიდა, თქვათ, ხმაურის თვალსაზრისით. მე გეთანხმებით, რომ დავით აღმაშენებლის პროექტ, თქვათ, პროსპექტის რეკონსტრუქცია, მე ვთვლი, რომ თბილის შემატა ძალიან საინტერესო არქიტექტურული ხედები. ის ხეები, რომელიც გაზდილი იყო და, ასე ვთქვათ, ითვლიდა, თუ არ ვცდები, დაახლოებით 80 წელს, ალბათ 30-იან წლების ხეები იყო. ასე ვთქვათ, მე მგონი, აქ პრობლემა გვაქვს რასთან, იცით? ნაკლებ კომუნიკაციასთან, მოსახლეობასთან, მერიის მხრიდან. განმარტებული რომ ყოფილიყო ამოცანა, მიზანი, პერსპექტივა როგორი და ასე შემდეგ, გაცილებით ნაკლებად, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟის საგანი გახდებოდა ამ ხეების მოჭრა. რაც შეეხება პატარა ხეებს, არა, ახალ დარგულ ხეებს. საერთოდ დენდროლოგიაში
რეკონსტრუქცია, რესტავრაცია ასია მიღებული. Არ შეიძლება რომ ნაწილი მოჭრა ხეები და ჩარგა, ჩარგა მაჩუა, ჩარგა მცირე პატარა ხეები და დაელოდა მათ გაზდას. ხო, დიდხანს მოგიწევს თორე როგორ არ შეიძლება. არა, ეს მიუღებელია, თქვა, იგივე ბაღპარკების რესტავრაციაში პრობლემაა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ვინაიდან თქვა, ინსოლაციის თვალსაზრისით და შემდეგ მაჭირდებათ, თქვა, ისეთი გარემო. Რამდენიმე წელიწადში ჩვენ დავინახავთ თუ მოულით ამ ახალდარგულ ხეებს, ეს იქნება ურბანული გამწვანება. Და არა მიტოვებული, მივიწყებული და დაუარცხნელი, ასე ვთქვათ, ხეები, რომლებიც მართლა დაფარა დაკარგა არქიტექტურა. დღეს თუ დააკვირდებით, აი ჩვენი მაინც ვიყვი პლეხანოს, პლეხანოს, ან მიხეილის პროსპექტი, ვიღებათ უფრო ზუსტად, რაღაცი წააგავს ნევის პროსპექტს პეტერბურგში. როგორც ანარეკლი იმდროინდელი ისე ურბანისტიკისა და ნევის პროსპექტი ერთ-ერთი შედევრად ითვლება, ვთქვათ, სოფლიო ქალაქჩენებლობაში, ერთ-ერთ საინტერესო ასე ვთქვათ, კვანძია არქიტექტურულ გეგმარებითი და ამდენად მე მგონი თბილისმა შეიძინა საკმაოდ საინტერესო ახალი რაკურსები თავის არქიტექტურის განვითარებაში. Ну, პლეხანოვია, მიხეილის პროსპექტი ნამდვილად ძალიან ლამაზია და ერთი კითხვა მაქვს კიდევ ბატონო ბატონო. თქვენ როგორ სპეციალისტი, როდესაც უყურებთ აი ქალაქშენებლობის აი ამ სხვადასხვა ეტაპებს, როგორ შეგიძლია შეაფასოთ, აქვს თუ არა მთავრობას ერთიანი რაღაც რაციონალური გეგმა, რომელსაც მიყვება? Ту ეს უფრო სპონტანური ნაბიჯების ერთობლიობა. რომ მე მსმენია, რომ აი ხა თუნდაც გუში პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ აეროპორტის გარშემო ვენახებიანა გააშენოს. აქეთ ესე იგი მარცხნივ იქნება ვენახებიო და მარჯვნივ იქნება უნივერსიტეტიო. რა უნივერსიტეტი, რატომ აეროპორტთან? მე ვფიქრობ, რომ ჩვენი რეალობა არის ამ ორი მიდგომის კომბინაცია. შერწყმა, ჩვენ გაგვაჩნია მიწათმოქმედების გენერალური გეგმა, რომელიც ძირითადი მიზანია სწორედ ასეთი გეგმიური ხედვა და გეგმიური ნაბიჯების გადადგმა თბილისის, ну, გასაუმჯობესებას ვთქვათ, მაგრამ გარკვეულწილა სპონტანური გადაწყვეტილებების არის თბილისში. აი ეს ესტაკადები მაგალითად, რომლებიც ნაწილი აშენდა, ნაწილი ახლა შენდება, ძალიან ესეთი, ну, არ ვიტყვი, დამთრგუნული, მაგრამ ძიმე შტაბეჭდილებას ტოვებს ჩემზე ის, რომ ახალი გზა, რომელიც გაიყვანეს, რომელიც მართლაც კარგი გზა არის, ახლა ორი აზრი არ არის ამაზე. ახლა დაკეტილია ფაქტიურად, ნაწილი დანგრეულია, ანუ ჯერ დავხარჯეთ ფული, გავაკეთეთ. ეხა დავანგრიეთ. ზევიდან რაღაცას ვაშენებთ. მე ამის შენებობას დავამთავრებთ, ისე ამის თავიდან შენებობას დავიწყებთ. არ გავს რომ ეს რაღაც გეგმაზომიერად ვითარდება. უფრო ძალიან მტკივნეული საკითხია თბილისში. მე მგონი ნომერ პირველი პრობლემა ჩემი საზრით მირთა მოედანი და არა მხოლოდ იმიტომ რომ თქვათ მართლაც რომ გენერალური გეგმა და თქვათ კონცეფცია ტრენობაში თავის დროზე არ იყო შედგენილი. მაგრამ მეორე მომენტია, რომ აბსოლუტურად მოხდა დეჰუმანიზება აი ამ გვერდა მოედნის, რაც ხელს არ უწყობს ჩვენი ქალაქის ცენტრის სხვადასხვა მოედანზე გახლეჩილი ნაწილების ინტეგრირებას, რაც აუცილებელი პირობაა. ხო, უადამიანო სივრცეა რაღაცნაირად, ტექნოკრატული სივრცეა, საზოგადოებრივი სივრცე ჩვენი აშკარად დავკარგეთ. ქვეით იქ ადგილი ამოკვეთილია, ქვეითი აი ამ ბერთელა ზონიდან. ჩემთვის ეს არის ყველაზე უფრო მტკივნეული ასპექტი. აი ძალიან დიდი მადლობა ბატონო დო. იმედია რომ რაღაცა გამოსწორდება, რაღაცა შეიცვლება, რაღაცა გაუარესდება კიდე, ეს ყველაფერი უკეთესად ვერასოდეს ვერ წავა თავისთავად. ეს იყო მატრიცის ბოლო ელემენტი. შეგახსენებთ რომ თქვენი მოსაზრებები, კრიტიკული შენიშვნები და ნებისმიერი სახის ინფორმაცია შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ელექტრონული ფოსტით მისამართზე, რომელიც ახლა ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე, მატრიცაში, ნახვამდის.